თამაში და ისევ აქეთ გადმოიტანეს ბურთი ჩვენები ჩარეკვაზე თამაშებიან ასე თქვა იმისას ერთ-ერთი აი კარგი ეპიზოდი გადასარევის შეტევა შეიძლება წამოვიწყოთ კი კაჭერა ვარი ბურთით შემოაგდო კაჭერა ამას დატოვა ბურთი მაგრამ ვის შემოაგდო აუჩი გადავიდა ბურთი აქ კაჭარავას გამტუნება ალბათ არ არის უპრიანი ამ ბიჭმა ისეთი რამე მოინდობა 12 ნომრად ვიზენ სარგმარო იშვიათად რო ვინმე აპარტიებს და რაც მოინდომა მიიღო კიდეც მე ხო ნუ ეს აბსოლუტურად არ არის საჭირო ნამდვილად გეტყვით თუმცა დაძაბულობა ხანდახან ისე პიკს აღწევს მოთამაშეებს შორის რომ რაღაც განტვირთვისათვის საჭიროც არის როგორც ქორწინს უხდება ტაიმუშტიკრივი ოღონ ფარგლებში ისე რაცაც უხდება მაგრამ ნუ იმედი მე უნდა ვიქონიოთ რომ ამით ყველაფერი დამთავრდა ბოლი გაუშვეს მოთამაშეებთან და